ეს გახლავთ ხელოვნების სახელმძღვანელო და ეს გახლავთ ბუნება, ბუნების მეწყვილება. იდეაში ორივე არის ძალიან საინტერესო საგანი, რომელსაც დაუოკებელი ინტერესით და ცნობის მოყვარეობით უნდა ეწაფებოდეს ბავშვი. მაგრამ ერთი წუთით. მე წაგეკითხავთ რამდენიმე ფრაზას თითოეული მათგანიდან. ვკითხულობ ბუნების მეტყველებას. როდესაც ვამბობთ სიტყვას წყალი, ვგულისხმობთ წყალს თხევად აგრეგატულ მდგომარეობაში. ჩვენ პრაქტიკაში უფრო ხშირად თხევად წყალს ვიყენებთ. 0 გრადუს ცელსიუსის ან უფრო ნაკლები ტემპერატურის პირობებში კი წყალი თხევადი აგრეგატული მდგომარეობიდან მყარ აგრეგატულ მდგომარეობაში გადადის. წარმოიქმნება ყინული. ახლა ხელოვნება. განსხვავებული სიხშირის, სიმკვეთრის, მიმართულების მქონე შტრიხები იძლევა საგნების მოცულობის, დეტალების მოძრაობის უკეთ გადმოცემის საშუალებას. შესაძლებელია შტრიხების დამუშავება საშრელით ან ხელით. გამოსახულება უფრო ბუნდოვანი და უფრო საინტერესო ხდება. დაშტრიხვის ხასიათი განაპირობებს იმ განწყობილებასაც, რომელიც მნახველს გრაფიკული ნამუშევრის ხილვისას ექმნება. აბა სცადეთ და მოყევით. იცით რა შეასაქმე? გაგების დონეზე დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენც ისევე როგორც მე, გავიკეთეთ ყველაფერი და აღვიქვით. მაგრამ თუ არ შეიძლებოდა ამ ტექსტების უფრო მარტივად, უფრო მკაფიოდ და უფრო საინტერესოდ დაწერა მეოთხე კლასელი მოსწავლისთვის.